მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. ეს გადაცემა მიმყავს მე გი გვახარიას, ლევან გვარამაძე, დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ჩვენი სტუმარია ჩემი კოლეგა ლელა ჩაური. ბევრი მივხვდა ალბათ, რომ დღეს გავიხსენებთ თით სახეობს ჩამკრალ ვარსკვლავს. შეიძლება ითქვას, რომ ქართული კინოს ნომერ პირველი ვარსკვლავს ყოველ შემთხვევაში მე ასემგონია, არ ვიცით დამეთანხმება თუ არა ლელა. ეს არის ლეილა აბაშიძე. Lela Bashchigardei tsvala, da guitova filmebi, da guitova tavisi sakheebi ekranze, tuntsa ai sanam garatsema daiqeboda medalela. Gadevkhdet mis filmografias da самцоხაროთ самцоხაროთ ნახევარზე მეტი ამ ფილმებიდან ნუ დღეს არ მოიპოვება საერთოთ ანუ ახალგაზრდა თაობის არ შეუძლია ნახოს ეს ფილმები მაგალითად მე პირადად დიდი ხანია არ მინახავს ტელევიზიით ფილმი მონოლოგი ფილმი ლეილას გუიანдели ფილმები მოლოდინი მაპატეთ ნუ გუიანдели 1979 წელს გადაღებული სურათი რომელშიც ხალბატონა ელაბაშს თავარი როლშია შეასრულა და შეიძლება кошром горкултуосец это есть миси кино бенефиси მოლოდინი. აა, საერთშენები მდნერებამზია. ეს ფისურათი გადაღებულია პიპინაშვილის ფილმი, გადაღებულია მაშინ, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ის მართლა ძალიან ვარშკლავი იყო და აა, რა ვიცი, ჰოლივუდის ვარშკლავები тийყო ქართულ კინოში. კონსტანტინე პიპინაშვილი შემთხვევით არახსენე. მას უნდა უთხრათ მადლობა, საერთოდ ბევრი რამისთვის, რაც მან ქართულ კინოში გააკეთა. მადლობა ფილმისთვის კაჯანა რომელიც ჩემი ასეთი დღეს ძალიან აქტუალური სურათია და რა ვიცი მე სკოლებში ბავშვებს უჩვენებდი მუდმივად ამ სურათს ლეილა აბაშიძესთვის და ლეილა აბაშიძეს დებიუტისთვის 1941 წელს არის ეს ფილმი გადაღებული და სწორედ ამ ფილმით დაიწყო ამ ფილმით განათთა შეიძლება ასე ითქვას ლეილა აბაშიძეს ვარსკვლავი ლეილა principe şeche modiertetro gadavxedot am filmografias nu chwenki qualaperi nanaxi gvaqs kho ratomat sheleba magalitot ro oromtreali nakhos maqurablelma imitom rom es filmi faktiurat leilas miezghna sheleba ase itkvas leilas dramatulbe ts miezghna ara ani gethanxebi tu ara absolut gethanxebi da pirlvelikshi ratkoma da gethanxmebi imashi ro leila abashize iqo martlavarsklavi нам дуэт номері პირველი варсқлауი და შეიძლება ითქვას განუმეორებელიც კი ну угодно ჰოლივუდის варсყვებისგან განსხვავებით მან ყოველფერ თვითონ შეიძლება იყოს ეს არის قومის გარშემო ასე ვთქვათ რეკლამი თუ რაღაცა სხვა ტიპის સાშვალებებით გავარსყვავებული სახიობი და ეს და плюс კიდევ ვისიც ვთქვათ რომ мама გადასახლებაში იყო რეპრესირებული შვილი იყო ეს ის შემთხვევა არის რომ შესაძაც ოჯახი მშობლები უწობენ მას ხელს ну პირდაპირ შეიძლება ითქვას თვითონ ამ და ხოლმე საწყალი უპატრონო ვიყავიო. აი უპატრონო ადამიანი თვითონ თავისი ნიჭით როგორ ახერხებს გახდეს ვარსკვლავი. ხო და მე მართლაც გოგი, აი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ რო აი ერთი პერიოდი ალბათ აი მისი მართამ იმაზე ყოფნის დროს ხო? ძვერვალებს ე ყოფნის დროს ისე ყიტალონიც კი ქართველი, სილქართული სილამაზის ქალის სილამაზის ამავე დროს იყო მართლა ძალიან ნიჭიერი მსახიობი. რომელმაც მართლა რამდენიმე ისეთი როლი შეკნა. ყველა ზემძიმე პერიოდია საქართველოს კინოსთვის ხო, როდესაც ის მოღვაწეობდა, იმიტომ რომ ნუ არისო კინო ის ხელოვნება ინგაგებით, ასე ჩვენ ხელოვნებას უწოდებთ, რა თქმა უნდა, ეს დროის მოთხოვნებიდან გამომდინარე ფილმების დიდი ნაკლი, ფატრული დიდი ხარის ხთან გამორჩეული, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ფილმებშიც კი ის მართა каш кашები და ამას არ მамბობ დღეს იმიტომ რომ დღეს ის აღარ არის სამწუხაროდ а маки амიტом ეს არ მალაპარაკებს როგორც ქチュვია ხოლმე ხო გარდაწოლების შემდეგ აი მართა შემელიო ვთქვა რომ აი ჩემთვის და შენთვისაც ალბათ ძალიან ბევრი ადამიანისთვის რომელიც კინოს უყურებს ისე როგორც უნდა უყურებდეს და არ უყურებს რაღაც გარყეულია ხო ესეთი კუთხები და რა თქმა უნდა ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი персона ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მსახიობი და ჩემთვის იყო მართლა ძალიან გულსატკენი და ну პირველ რიგში მისთვის ალბათ რომ მისი კარიერა აი ესე დადაწყებული, ესე არაჩვეულებრივი დაწყებული და ესეთი მართ აღთოვანებული საზოგადოების თუ რეჟისორის მხრიდან აღთოვანება ძალიან მალი გაჭყდა. ტორონტოელი ამხრივ არის საინტერესო ფილმი ლანა გობერიძის, იმიტომ რომ გარკვეულწოდესით, ну, წინასწარ მეტყოლებაც არის გარკვეულწოდესით და ну შეიძლება ითქვას რომ მისი ბიოგრაფიაც და მადლობა ქალბატონ ლანა შეათაშორის რომ მან ის რისკზე წავიდა იმიტომ რომ აი ეს სამწუხარო ამბავი არის პრინციპში რომ ეს მოწინავე ქართული კინო რეჟისორები მიხედდნენ და აღიარებდნენ რომ ლაბაშე არის ქართული კინოს ვარსკვლავი რაღაცნაირად არცდილობდნენ ეშინოდათ მასთან მუშაობის შეიძლება აი რატო და მართლა ლანა გოგო بيرძეს მართლა დიდი მადლობა ეკუთვნის არა მარტო იმისთვის რომ აი и лазейайс перми лила монацибеобсам а как сакутартов самсагиерებს а тիտон фильмი არის амбави ძალიან ბევრი ადამიანის ამ მიწყული მსახიობის თუ არამსახიობის რომლებიც самцохарот ગარemisგან და მოგედებელი ગარემოვების გამო ангოჩდნენ მცხოვრების მიღმა ასეთი ადამიან ძალიან ბევრია თქვენ გუერდით კი სხვა ჩვენ მაშინ ამბობდნენ რომ აი კრიტიკა მახსოვს ამ ფილმის რომ ეს უტაქტოა არის გლორიას სენსის შეად არის გახსოვს ხო უტაქტობას ლეილა ბაშიძე თქweni ხალი იყო მე ერთი ინტერვიუ მაქვს მასთან ჩაწერილი და ძალიან წყდება გული რო ეხა ტელევიზიას კიდე და დაარბადებნებ თაყოს მაგრამ როგორც მე ხვ აჩვენებ ფილმებს ლეილა ბაშიძის მონაწილეობით ნუ რაც დააქრჩა ეგ ირაფირი არსებობს მაგრამ რატომღაც араჩვენა been მასთან ინტერვიუებს ძალიან მართლა ძალიან ჯკურიანი ხალი იყო там ну ცხოვრება შეიძლება ғамоцтилебац დიდი ᱠონდა რა თქმა უნდა ამას ნიშნულობა აქვს და ძალიან კარგად იცოდე კინო სპეციფიკა, კინო მსახიობის სპეციფიკა, არის თეატრში მეგონი არასდროს არ უმშاويه, ხო? ხო, აი მართლა კინო მსახიობი იყო, რასაც ქვია კინო, ახლო ხედის ნიშნულობა, რა ჩანს, რა არ ჩანს, როგორი უნდა ითამაშოს, ხო? და самцохаро რომ ჭквиანი მსახიობის მიმარტიყო, გულგრილობა რაღაცნაირი, ხო? იმიტომ რომ არის рисиешинодат. Ченва иმიტომ ешинодат, რომ убрал 60-იან წლებში мухта, эсе ძალიან гасартობ фільм ში там გადაღება და ახალგაზრებს როვკით ხოთა ეხლა რო გავლეთ ქუჩაში და რა ახსოთ ალბათ უმრავლესობა იტყვის მაინც ისევ დაახს ხელებს ჭრიჭინას აბეზარას და შეხუდრა მთაში ალბათ ეს სამი ფილმი არის ხო ხო სხვათა შორის აი ხა ინტერვიუ ახსენე და როდესაც ჩვენ ლერეს ახაროვთან და მერაბ ფიფიასთან ერთად ვაკეთებდით გადასება ტელესინეტიოს პირველი გადასების პირველი სტუმარი პირველი ინტერვიუ კონდესორული და მაშინ იმიტომ რომ გააქტიქფილი კი, არსებობს ეს ის კი, არსებობს და სხვა თშეორის 2 დღის წინ აი სწორად ამ დღეებში არ მახსოვს ვინ, მაგრამ Facebook-ზე და დაიდოს. უნდა დაიდოს YouTube-ზეც უნდა დაიდოს ხალხს. მე თან გამეხადა რომ ეს არსებობს, იმიტომ რომ შენ შემორჩენილია რადგან эх, я не верю, это, это один боло интервью, это боло интервью, но это один болоа, это 90-ян злебший интервью, რომელში და рад თავარი Гоголь, мართла самис ауцარი, ადამიანი იყო. ჯერ ერთი იყო мართა ძალიან ჭკვიანი და ძალიან сагы. ისე укуроებდა, am sakutar ta, am sakutar биографиас. კი, наბილოთ, ирония. Ирония. კი, самсут лагы იყო. აი, როგორც არის Като am მაშინ პირველ ფილმში. აა, ай ესეთი лагы იყო. როგორც არის ჭლიჭინა, როგორც არის კი, эх, ეს შეიძლება ეს იღები ჩვენ ცოტა ღიმს განს ყურის გულუპყილობის გამო ალბათ ხო მაგრამ მე ხვELS ეს სილაღე ქონდა ბოლომდე მე რაც მქონდა ურთიერთობა მასთან ე ბოლომდე შეენარჩუნებული და ნამდვილად იუმორი, თვითირონია, სილაღე, مولოდნელი შეფასებები, ზოგჯერ ესეთი ზოგჯერ არაპოლიტიკორექტულიც კი და ალბათ მნიშვნელოვანი ის არის რომ გავახსენოთ როდის მოვიდა ლაბაშჩა ну кажана в 341 წელი თქო მაგრამ ვარსკლავი ის გახდა 50-იან წლებში, ماشي როდესაც უკვე რაღაცნაირად განთავ, ოდნა რომელიც განთავისუფლთა ის идеოლოგიური марцоხებისგან ჩვენი კინემატოგრაფი მემხდელობაში მაქვს ეს სტალინური კინემატოგრაფი, რომელსაც არანაირი დარმოერგე bộtა, ისეთი თავისუფალი ადამიანები როგორიც ლეილა აბაშიძე იყო და აი ეს აბაზ აბეზარა და ჭრიჭინა, სხვა ჩვენც არის სახუმარო სურათები, ეს ორივე ფილმი, ჩემი აზრით, განსაკუთრებით აბეზარა ძალიან კარგად გამოხატავს ეპოქას ну, გამოიდა კამერა ქუჩაში ბოლოს და ბოლოს და თბილისი დავინახეთ და უფრო ლაღი ადამიანები დავინახეთ და ეს такსი ზღული ხალიხო საერთოდ მართლა ეს არისო რაღაცა ორიგინალური სახე ეს რაღაცედაც مخصوص 30-იან წლების ამერიკულ ფილმებშიც და არა მარტო ამერიკულში იყო პოპულარული იყო ეს სახე მაგრამ ну ძალიან დიდი პეტერი ერქვა მე მგონი პუნგური ხო მაგრამ машинეს ჩვეულებრივი ამბავი იყო რომ კართელი რეჟისორები ესე თქვა აღმოაჩენდნენ ხოლმე პოპულარულ ფილმებს, ჰოლივუდის პოპულარულ ფილმებს და იწებდნენ იმ ფილმების მიხედვით, ახალი ფილმის გადაღებას, ჩვენ ყვავილი თولزზე გვახსოვს მაგალითად, ხო, ეს იყო მზიურიველი სერენადა ფაქტობრივად გადაღებული კინოსტუდია ქართულ ფილმში. ძალიან კარგად მოერგო იგი აი ამ თავისუფლებას ძალიან კარგად ანუ ის იყო მართლა აი როგორც თევზი წყალში ისე ამ ფილმებში ხო და მე აი რაც ახლა მაгазиეც დავფიქრიდი რომ სხვა და სხვა ჟანრის და სხვა და სხვა კატეგორიის ფილმებში მონაწილეობდა და დაუშტ კომედია, დრამა, მუსიკალური ფილმები ხა შევა თვითონ უშოთ არ მოერიო და ხო თუნდაც იგი დაო ნუ ხდებოდა ძალიან ხდებოდა ძალიან ხდებოდა და მე ეს მის ისეთი ცეკვა ცეკვით ამ ბროლების შესრულება და ამერო საკმაოდ ძედი დრამატული და ტრაგიკული ხასიათებზად. ნამდვილად, ნამდვილად შეიძლება ბევრი ეცინება ახლა უკვე ამ მელოდრამატიზმზე შეხედ რა царスルთან ამ ფილმის, მაგრამ იქ მართლა ძალიან კარგად ითამაშა. პრიზიცა აქვს მას ერთ-ერთ კინოფესტივალზე და აი განსაკუთრებით მოლოდინი მე ვურჩევდი ასე თქო კინოს მოყვარულებს, რომ დაინტერესდნენ ამ ფილმით, იმიტომ რომ ნამდვილად ეს არის ლეილასთვის გადაღებული სურათი. აი რუგო карги არის ისტორია ამ драматиულ როლებში როგორი კარგად გრძნობ სამ драматиულ როლს легенდა სურამის ციხეზე ამ ფილმშიც კი მონაწილეობს matluba sergoparajanovs rom ase tu ise magra mains gaatsotskhla leila da leila atamashala leila anu is sakhe es khati gaatsotskhla kino warsklavis da arvitse me pirada zalyam tsqdeba guli ro bol tslepshi kalbatoni leila khelisufrebamats da ayviqqa iseti shtapeshdilebas rcheba ol shemtkhvashi vitsi rom zalyan uqirda zalyan uqirda kho zalyan uqirda da აი ალბათ კიდევ ერთი რაც ხა შეიძლება გამონაკლისი არ არის მაგრამ მაინც ძალიან მარტოსული ადამიანი იყო აი ასეთი საოცარი პიროვნული და შინაგანი გახსნილობის მიუხედავად მ და ძალიან დასანანია მართლა რომ ეს ძალიან კარგად გზნობდა თვითონ ამას მარტოობას. მარტოობას. კი. და სხვაチュრსა იმ ინტერვიუში მე ხიხენებ ტელესინე ვიდეოს ესე და თვალებსში ხო მქონდა ხო. ხო, მქონდა და თან როგორი ღიმილიანი იყო, როგორი მ ფხיאრული თითქოს და ამავდროულად შესაძლოა ეს ცევდა, რომელსაც ალბათ ვერანაირი ნიღაბი ვერ ვერ დაუფარავდა, ხო? აი, მანქანაც კი, ოდესაც თითქოს პრობლემები არ კონდა, პირად ცხოვრებაში და ნუ, რა ვიცი, ო კუჩაში მუდმივა ცნობდნენ და ასე შემდეგ, ესევდა მანქანაც იგრძნობოდა და უბრალოდ შეიძლება ნახოთ 60-იან წლებში გადაღებული მისი ფილმები და ამას აუცილებლად იგრძნობთ. ჩვენ რაღაცა ქჩენია, ჩვენ გვინდა რომ ვთხოვოთ, ასე თქვა, ну, кино ცენტს ალბეთ კულტურის სამინისტროს რომ ყველა ის ფილმი ფილმი რომლებსიც მონაწილეობდა ლეილა აბაშიძე აღადგინონ და ცუდი კინო არ არსებობს ყველა ფილმში არის რაღაცა ინტერესო და ყველა იმ ფილმში რომ უშიც თამაშობს ლეილა აბაშიძე სხვაჩურის ის ერთი პერიოდი რეჟისურითაც კეთაკავდა არც თუ ისე წარმატებული იყო მისი დებიუტი და ვიცი რომ ამას ძალიან განიცდიდა თბილისი 파რიზი ერქვა მე მგონი ამ სურათს არ ვიცი დეტალები რატომ ეს მას უ საშუალება რომ ვთქვა რეჟისორის როლში მოგוועვლინა, მაგრამ ნუ მუხტაა 1980 წელს გადაღებულია ფილმი თბილისი-პარიზი, თბილისი მესე ამონებით ამ ფილმსაც კი ნახავდი დღეს. აი ეს მინდოდა მე გქვა სულ და რა ვიცი თუ გინდა რამე დავამატოთ აი ამ კინო ვარსკვლავების ლეილა ლია ელევაც გავიხსენეთ ჩვენ ბედი შევეცდეს კიდე უფრო დრამატული ხდება იმიტომ რომ ფილმები აღარ არის ფილმები რომ ადამიანო ეს ფილმები ნახოს თუნდაც ამით მაინც დარჩნენ ცხოვრ ჩვენ ცხოვრებაში რა ვან მომავალი თაობის აღსერებაში კი ბატონო. დიდი მადლობა ლელა, ლელა ოჩეური იყო ჩვენი განაცემების stmari და გავახსენეთ ლეილა აბაშიძე, ქართული კინოს ვარსკლავი, მართლა ქართული კინოს ვარსკლავი, მე არ მომხოდა მხოლოდ მსახიობი, არამეთუ უფრო ქართული კინოს მსახიობი, ქართული კინოს ვარსკლავი. ამისრულდება განაცემა საუბარეთავისუფლებაზე, რომელიც მიყვავდა მე გოგი გვახარიას, ლევან გვარამაძე იყო დღევანდელი განაცემის ხმის რეჟისორი, ნახვამდის.